რამდენი პაუზის შემდეგ ავიაკომპანია სიბირმა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დღეს პირველი რეისი შეასრულა. მოსკოვიდან ავიაკომპანიის თვითმფრინავმა 106 მგზავრი ჩამოიყვანა, რომელთა უმრავლესობა რუსი ტურისტია. სიმბროს ბათუმის აეროპორტში ტურიზმის დეპარტამენტის თანამშრომლები დახვდნენ და ტრადიციულად ქართული ღვინითა და ტკბილეულით გაუმასპინძლდნენ. ავიაკომპანია სიბირი მოსკოვი-ბათუმის მიმართულებით რეისებს ყოველ პარასკევში ასრულებს. ბილეთის ღირებულება 3.70 ევროა. რეგულარული ავიარეისები ოქტომბრის ჩათვლით შესრულდება. აქტიური ტურისტული სეზონის დადგომისთანავე ბათუმის მიმართულებით პირდაპირი რეისები ვარშავიდან, თეირანიდან, სტამბულიდან და ერევნიდანაც შესრულდება. ჩვენ ვხედავთ, რომ მოსკოვიდან საქართველოს მიმართულებით გაზრდილია ტურისტების რაოდენობა. რეისებს ამჯერად ბათუმის მიმართულებით ვასრულებთ, მაგრამ ქუთაისის აეროპორტის რეკონსტრუქციის დასრულების შემდეგ რეისებს ქუთაისის მიმართულებითაც დაუგეგმავთ. ძალიან მოხარული ვარ, რომ პირდაპირი რეისით რუსეთიდან ჩამოფრინდით. ძალიან კარგად ვიმგზავრეთ და იმედია, კარგ დროს გავიტარებთ. მოხარულები ვართ, რომ სამწლიანი პაუზის შემდეგ ავიაკომპანია სიბირი S7-ის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით რეგულარულ რეისებს მთელი ზაფხულის განმავლობაში შეასრულებს. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ საქართველოს მთავრობის მიერ უვიზო რეჟიმის სამხრივად გაუქმების შემდეგ ბათუმში ავიარეისების და რუსეთიდან შემომავალი ტურისტების რიცხვი საგრძნობლად გაიზრდება.